ბათუმში ქუჩების კეთილმოწყობა ერთდროულად რამდენიმე ლოკაციას და საკმაოდ მაღალი ტემპით ხორციელდება, რათა ტურისტული სეზონის დაწყებამდე სამუშაოები დავასრულოთ და მაქსიმალურად გამართული ინფრასტრუქტურით შევხვდეთ ზაფხულის სეზონს. ამჟამად ვიმყოფებით ლუკა ასათიანის ქუჩაზე, მერიის ინფრასტრუქტურის სამსახური კონტრაქტორთან ერთად ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში მუშაობს და უკვე რამდენიმე დღეში ამ ლოკაციაზე სამუშაოები დასრულდება. მემედ აბაშიძის ქუჩაზე მოხდა ქვაფენილების მოხსნა, სანიაღვრე სისტემის მოწყობა და ასფალტის დაგება. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ უხვინალექის დროს ხდებოდა ქვაფენილების ამოყრა და საკმაოდ დიდ დისკომფორტს უქმნიდა ადგილობრივ მოსახლეობას. რაც შეეხება გოგებაშვილის ქუჩას, რომელიც ერთ-ერთი საკვანძო მონაკვეთია ბათუმში, იქაც სამუშაოების ტემპი მაღალია და ტურისტული სეზონის დაწყებამდე უნდა დავასრულოთ. უახლოეს მომავალში დავიწყებთ კიდე ახალ მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ პროექტს, რომელიც ჰქონდა დაანონსებული. ეს არის ბათუმში შემოსასვლელი გზა, რომლის დასრულების შემდეგაც ბათუმის ეგრეთ წოდებული გვირაბებიდან საბაგირო გზამდე იქნება 4-გზოლიანი მოძრაობა, კეთილმოწყობილი ტროტუარებით, შეიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები და თავისთავად დადგება ახალი განათების სისტემები. მინდა დიდი ბოდიში მოუხადო ადგილობრივ მოსახლეობას შექმნილი დისკომფორტისთვის.